მოგესალმებით, ეხლა გავაკეთებთ გაშლას ორ ვარიანტზე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა ახლო მომავალში. ვარიანტი გვექნება ორი. პირველი, მეორე ვარიანტი ჩაიფიქრეთ. და დავიწყოთ, რა ენერგიებში ხართ თქვენ. რას რატომ მოდიან ესე თვით დაკმაყოფილებული ხალხი, მაგრამ ძალიან კარგია ეგ. კრიზისი გაქვთ. სადღაც წასვლა მოგიწიათ, ან იმას მოუწია, ან დაცილებულები ხართ ეხლა. კარგად გათამაშდებიან აქ მიწის სტიქია, გოგონები. არჩევანზე ხართ. დაიცვათ თქვენი პოზიცია თუ მისცეთ აქ თითქოს დაცილებულები ხართ. არის შანსი ისე გაერთიანების, მაგრამ თქვენ ფიქრობთ, გიღირთ თუ არა. თუ დაემთხვა, უყურებთ. ნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი მოვლენები უახლოეს მომავალში. ბევრი ოცნებებია, ბევრი ფიქრებია, ბევრი გეგმებია. აქ გადაწყვეტილების დროა, მაგრამ თქვენ თითქოს კარი მიუხურეთ, მაგრამ პატარა ზღია, კლიდაზე არ ჩაგიკეტიათ, როცა უნდა თითქოს ანუ მოდი თუ რამე. აქ გელოდებათ, აქ გექნებათ შანსი რომ ურთიერთობა აღადგინოთ, ვინც დაცილებულები ხართ. მაგრამ გელოდებათ კონფლიქტი. კიდევ კონფლიქტი აუცილებლად შინაგანი, სიტყვიერი, ანუ თქვენ თავთან საკუთარ დიალოგი, წავიდე, არ წამოვიდე, კარგი. მოდით ერთი თვე ჩავიფიქროთ, ერთ თვეში რა იქნება თქვენ შორის. ცნობები, დეპრესია, მაგრამ აქ თითქოს დამუხრუჭებულია ყველაფერი. ნუ ამ ადამიანს არ უნდა თქვენი გაშვება და ყველანაირი ტყუილით ამას შეძლებს კიდე ეცდება, მაგრამ ეცდება. და რა დააშავა, რა სიტყუება. რა ვიცი, რაღაც თავის ქმედებებთან დაკავშირებით, რა ქმედებებთან არჩევანზეა. აქ წარსულიდან რაღაცა ხდება. რა იქნება? ნუ აქ ციკლი განმეორდება. აი რაც უკვე იყო, თუ ნაჩქურები იყავით და შერიგდით, ისევ იგივე მოხდება. თუ ტყუილებს ქონდა ადგილი, ისევ იგივე მოხდება. აქ მე ვხედავ სხვა ქალბატონს. აქ თქვენ შორის არ არის არც დაცილება, არც ურთიერთობის დალაგება. აქ არის საქანელები და ასე გაგრძელდება უახლოეს პერიოდში. ესეთი გამოგვივიდა პირველი ვარიანტი და გადავიდეთ მეორეზე. ვნახოთ რა ენერგიებში ხართ. აქ ჩაფიქრდით, დაფიქრდით, დადუმდით. ეძებთ საკუთარ თავს, ეძებთ სწორ გზებს, სწორ გადაწყვეტილებებს, ბევრ რამეებზე ფიქრობთ ერთდროულად. ფიქრობთ ამ მამაკაცზე, რომ ამასთან გრევა მოხდა, დიდი ალბათობით დაცილდით აქაც და კარგად გათამაშდებიან აქ წყლის სტიქია. მოლოდინში ხართ და არ იცით როგორ მოიქცეთ. კიდევ რამე კონკრეტული. აქ მამაკაცი წავიდა დიდი ალბათობით სხვა ქალის გამო. ნახოთ როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა მომდევნო ერთი თვის ვადაში. აქ იქნება შანსი, რომ ყველაფერი განუნდა, ყველაფერი გაჩერებულია, მაგრამ ისევ სამკუთხედია. აქ მამაკაცი მიდის, მოდის. შეიძლება თქვენც გყავდეთ აქ სხვა ვიღაც. გრძნობები არის აქ. და დიდი მიზიდულობაა, ძალიან დიდი მიზიდულობაა, მაგრამ გატეხილი გულია. ერთი თვის ვადაზე რა იქნება კონფლიქტები და თქვენ მოგვენი კარგად აცნობიერებთ, რომ დრო მოვიდა, რომ სწორი გადაწყვეტილებები მიიღოთ. აქ სერიოზული ლაპარაკი გელოდებათ, შესაძლოა სერიოზული ნაბიჯები და რაღაც დასკვნებამდე მისვლა. ძალიან დიდი მადლობა ყველას მიყურეთ. დეტალური გარჩევებისთვის მომართეთ პირადში მითითებულ ნომერზე, ვიბერზე ან WhatsApp-ზე მომწერეთ. ყველას ბედნიერი დღე.